ხო და ამ დღისთვის ქეთო ემზადება რამდენი ხანი? 3 წელი ზუსტად. დღეს 9 არის, ხო? ხვალ ხდება 3 წელი. ჩემი მეგობარი მიდის ამერიკაში და დღეს მოვაკითხე, რომ ერთად უკანასკნელი არა, მაგრამ ერთ-ერთი ბოლო ვიდეო გადავიღოთ ყოველ შემთხვევაში საქართველოს საზღვრებზე რა. ერთი დღე გვაქვს. და ალბათ ხვდებით, რომ ამ ზაფხულს აღარ ჩამოვა. ალბათ არც იქეთა ზაფხულს და იქეთა ზაფხულს ალბათ კი. კი. იმედია. არ ვარ მზად ამ ლაპარაკებისთვის. ანუ ის მნიშვნელოვანი დღე არის ქეთოსთვის და შესაბამისად ჩემთვისაც, რომ მინდოდა რაღაცა გადავიღო და საერთო დარბაზში გაიცნო თავისი საქმრო, ეხა რომელიც კი არა. საქმრო, რომელიც ეხა არის საქმრო. ამჟამინდელი მაშინ საქმრო. საქმრო არ იყო. ჩვენ საქმროზე ბევრს ჩვენს არ ავკაცრავთ. შენ საქმროზე შენ საქმროზე ბევრს არ ჩვენ საქმროზე ვილაპარაკებ. ბევრს ხო. დღეს არ ვილაპარაკებ. ანუ საქმროზე არ იქნება ეს სხვადასხვა ვიდეო. ფერი. დღეს იქნება ვიდეო, რას მოვიპარავ ქეთოს ტანსაცმელებიდან. თმები უკვე ავიკაპიწე, რომ მაქსიმალურად კომფორტულად ვიყო აი ამ ურთულეს საქმიანობაში. ეს კურტკა გადაეცემა ეხლა საშუალო. მისე გულწრფელად მითხარი, ამას იმიტომ ტოვებ, რო არ გინდა თუ არა, იმიტომ ტოვებ არ ტვინ მიმაქვს. წავიღე? არა. ნახე, ანუ ორივე პლუსია რა. ანუ ვერც მე მაქვს და თან მინდა რომ შენ მქონდეს, იმიტომ რომ მოგწონს. ვაიმე, მეტი არ მინდა სხვისთვის მიგეცა, შეიძლება ცოცხალი ვერ გადარჩენილიყავი. შემდეგი გვაქვს ესეთი როგორც ვიცი, შენ უკვე გაქვს ერთი ცალი, ხო, და მაგრამ უკვე ცოტა ღორობაა. მეორე შემიძლია შენ როგორ ყიდო? შემოგთავაზო? არა, ჩემ დას მიმცემ მე რა. ხედე საკეშ ვაგზელზე რო ქალები ატრიალებენ, ხო იცი? შენზე არის შეკერილი, მინდი. არა, საყვარელია, ნახე. ეს ლურჯი რიბოკის ჟაკეტი ხომ არ გაინტერესებთ? ცოტა თუ არ თავი იქ მგონია მართლა. ვაგზა ძალიან დიდია, არ მინდა. კობას? კობას პატარა ექნება. შენ რატო გაქვს ეს ჟაკეტი? მაგარია. იყიდე? ხო, აბა. რა მიეცი? უნდა ჩაგნაყო. არა, ძვირი არ მომეცი. მაგრამ ნახეთ რა მაგარია. დიდია და ბომბს გავხარ. არაფერი ბომბს არ გავარ, ნახე რა მაგარია. მე და ქეთოს ერთ და იგივე ტანსაცმელი გვაქვს. ესეც ქეთო მიყიდა და რა თქმა უნდა მეც ვიყიდე. ეხა ორივეს გვაქვს. მაგრამ იმენა მაქვს. ანუ იმენა მაქვს და ძალიან ლამაზია. მართლა ძალიან ლამაზია. ვის უნდა მისცე? მაგის მიხედვით წავიღებ. ეხა გადმოვედით ჟაკეტებზე. ამ კურტკაზე ზუსტად ვერ გავიგე რა, ანუ მომწონს, მაგრამ თან არ მინდა ისეთი რამე წავიღო, რასაც ვიცი, რომ არ გამოვიყენებ. ეხა ამ რა გჭირს გოგო? რა ვიცი, ანუ ეს თან მომწონს, მაგრამ თან თითქოს არ მჯერა. თავარი რაც იყო, ორივე შევიტყაპუნე კრემისფერი მოსაცმელი და ყავისფერი მოსაცმელი, რომელიც აქ არ არის. მადლობა ძალიან დიდი. ერთ და იგივე გემოვნება გვაქვს, ერთ და იგივე ტანსაცმელი გვაქვს ნაყიდი და რაღაცა არ გსიამოვნებს, ხო რაღაცაზე რო გეუბნები, არა ეს არ მინდა. რატო არ გინდა? რას ქვია არ ცოტა ხანი გავთიშე ვიდეო, იმიტომ რომ ვიცვლიდი და რაღაც, მაგრამ გადავწყდ, რომ აი ამ ფორმაში დაგენახოთ. ეს ქეთომ გამიხსნა, ჩამაცვა და აღნიშნა რა რთულია ვაგზალზე მუშაობა, იმიტომ რომ ზუსტად მაგროლში. ეხა დაგენახებით. ესე იგი, ახალი ფეხსაცმელი ჩემი ერთი გამოიყურება ესე, მეორე ესე. ეს ჩემი ტოპია, რომელიც შიგნით მეცვა, მაგრამ ახალი ზედამაცვია ამ წამს, რომელსაც ზურგი ამოღებული აქვს და გამოიყურება ესე და ეს არის ქეთოს საყვარელი ქუდი, რომელიც ქეთოს უფრო უხდება, მაგრამ მეც მოვიხდენ, თან წითელი თმა აღარ მაქვს და კლოუნს აღარ ვიმსგავსები. და ასევე ძალიან კარგი ჩანთები მაქვს, რომელსაც ამ წამს გაჩვენებ. ორიგინალი პუმასი. ძალიან კარგი ხარისხის. ორიგინალი ნაიკი. ესე გამოიყურება. ვიცი რომ ქეთოს ძალიან გული წდება ორივე ჩანთაზე და ვუთხარი, რომ მერე რო ჩამოვა, თუ სრული ექნება, ისევ გავატან ამ ჩანთებს. ეხა გაჩვენებთ ქეთოს საჩუქარს, რომელსაც არ ხსნის ძალიან ბევრი თვია, იმიტომ რომ თქვენთვის არ მინდა რომ გავხსნა, მენანებაო და ჩემს ქმართან ერთად გავხსნიო და ეს არის Black Opium-ის სუნამო, რომელიც ვაჩუქე დავადების დღეზე და მკიდი ხართ ყველა. თქვენ არ ხართ ღირსები, რომ ეს სუნი იგრძნოთო და მარტო მაშინ დავილხავ, როცა ჯეიმს ვნახავო. გაჩნია ვინ ყნოსავს. არ გახსნილიც, გახსნილიც არ გაქვს? თუ გახსნილი მაინც ხო გავია. და არ ვაპირებ ამაზე და ბექაზე და თინაზე ამ სუნამოს დახარჯვას კაცო. არ აპირებ ბექა ბომჟებთან. დააკომენტარებს ამაზე გვეჭველი. ამერიკაში რომ ჩავა, მერე დაისხავს. ხო, ანუ მაგაზე ქეთოზე უკვე ესეთი ღადაობა შეიკრა, რომ ყველაფერზე ვეუბნებით, რომ ამას არ იცავს ამერიკაში, აი რაღაცა აი ჭამაზე და ლევაზე ტანსაცმელზე. ამერიკაში რომ ჩავა, მერე კი, აი შეჭამს. ამერიკაში რო ჩავა მერე. აუ ბედნიერი ხო ხარ ამების წაღებას რო ეს შეძლე. ჩემმა საყვარელმა წრემ გადმომცა საჩუქრად მოვიპარე, ოღონდ გავაფრთხილე მე მაქვს თქვა. მაგრამ მოგიპარია ძალიან. ხო, მე ვთხოვე. მე ან წრეში მაქვს გატარებული, რავი, ნახევარი ცხოვრება. და მანდედან დაიწყო ეს ურთიერთობაც და და ვინლები შეგრება როდიდან დაიწყე? რაღაც ერთი წელი, ორი წელი? დავიწყე შეგროვება, უბრალოდ ერთი ცალი ვიყიდე. Flower-boy მქონდა პირველი და მაგის მერე დავიწყე და დავიწყე. აა, Flower-boy-ზე გამახსენდა სამ ქეთო იპოვის, ძალიან მოსწონს. მიხვდებით ვინც და აი ეს ვაჩუქე მე დაბადების დღეზე და ეს არის ქეთოს პირველი ვინილი. რის დატოვება გიჭირს ყველაზე მეტად საქართველოში? ემოციური პასუხები გირჩევნია თუ? ემოციური შეიძლება და ღლიცინაც. ემოციური პასუხი იქნებოდა მეგობრების, იმიტომ რომ არავინ არ მოყოლება საერთოდ იქ საქმროს გარდა. ეს წეური უკიდურესობაა. ანუ მშობლები რა, ოჯახი. და ისე საღმრთინო ამბავში ფაბრიკა. აუ კი. ეს ჯეიმსის დამცინის, რომ რა გეშველება აქ რო ჩამოხვალ ფაბრიკის გარეშე. აი თითქოს ყველაფერი შეიცვალა ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ფაბრიკა არ შეცვლილა. და ჯეიმსთან ერთადაც ვარ ნაყავ ფაბრიკაში. ხო შეიძლება აი მართლა სხვა წასულიყო ჩვენ სანაცნობოში. ჩემი სანაცნობო და არავინ არა ამერიკაში აი საცხოვრებლად გადასული, ანუ ჩემი სანათესაო და მაინც და მაინც ეს წავიდა. შენ თვითონ მითხარი წადი მაგ დეითზე. ბიჭო, მე მაგ დეითზე წასვლა, იმიტომ გირჩე რომ მეგონა რომ უბრალოდ უფასოდ შეჭამდი და სახლში დაბრუნდებოდი და ტიპი იმენა ცოლად მიყვება. მე ჩემს ასუმები ხდი ხოლმე, უფასოდაც ვერ შევჭამდი. ზურგზე მომიხაჭუნე ერთი. ვიღა მომიხაჭუნებს ზურგზე. მე ისე ვიმშვიდებ გულს, რომ პირველი, რომ სანამ ცოცხლები ვართ, ყველაფერი კარგად არის. მეორე, რომ ონლაინ სივრცე ძალიან განვითარებულია იმისთვის, რომ ადამიანი ისე არ მოინატრო, რომ ტირილი გინდოდეს. მესამე, ფიზიკური ილტოვა არ გვაქვს ერთმანეთის მიმართ და უფრო მარტივი იქნება ამ ყველაფრის გადახარჯვა. ცუდად. მომიხაჭუნე. უი, მე და ქეთოს ერთ და იგივე ტატუები გვაქვს. პირველი ერთ და იგივე ტატუ არის აი ეს. ნახეთ, აქ თეთრი ელვა მახატია. ხო ვერ ხედავთ? ვერც ვერავინ ვერ ხედავს ჩვენ გარდა, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ გვაქვს. ქეთო უფრო თეთრკანიანია და უფრო არ ეტყობა. აი აქ არის, აქ ფრთის შიგნით სადღაც. და წინაზე ვიყავი ტატუებზე გასაკეთებლად და უცებ გადავწყვიტე რომ აი ეს ადგილი შემევსო და აი ვერაფერი ვერ მოვიფიქრე და ქეთომ თავისი ვარსკვლავი მაჩუქა. ანუ ამას აი მე ხელი ავიტეხე და ის თავიდან გაწიე. მოკეთ ქეთოს ხელს თავიდან გაჩვენებთ, აი ქეთოს მოპარე ტატუ. მოპარე რა თვითონ გამიზიარა. ოღონდ ანუ ჩემი ცოტა დიდია, იმიტომ რომ მაჯაზე ბარემ შევსება გვინდოდა რა. აწიაბა შენი თათი. აი ესე. ხო რა. მაგარი ვარსკვლავია. ესეა. მოკეთ დაგემშვიდობებით მეგობრებო, ეს არის ქეთო, ჯერ კაჩუხაშვილი, მარე სხვა გვარი ექნება. იმიტომ რომ არ ამგონი ამერიკაში მაგვარი დიდხანს გაძლოს და აბა სწორად თუ დაწერს ვინმე ჩემ გვარს კომენტარში. კაჩუხაშვილი. ხო სწორად თქვი? ხო. ხო, რა თქმა უნდა. ხო, რამდენი წელია მეგობრო? 27, არ ვიცი, 16 წლიდან. ნაკლები. მაშინ 14 წელი. 17 წლიდან? 18-დან? არა, ნაკლები კი არა, მეტი ბოდიში. აი 16 ვთქვათ რა, დაახლოებით. დაახლოებით. 30-ის ხვდებით. შენ უკვე გახდი? წავედით სვათები გადავიღოთ. ბაი! აი ამ ყველაფრით, ანუ ხელცარიელი მოვედი, ჩაცმულ დახურულ აკაზნული. საერთოდ სხვა ფეხსაც მელები. ვიცი და ამას მოვიხსნი. აი ეს ნამდვილად კაია, ორივე ჩემთაც გამოჩნდა. მეტყობა.